სტუდია. მოგესალმებით პატრიციამო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი FM 102.4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული საზოგადოებრივი რადიოს რადიო 1-ს უსმენთ. ღია სტუდია იწყებს მუშაობას ღია ეთერში. დღეს პარასკევია, ჩვენი სამუშაო კვირის ბოლო დღე, მოგეხსენებათ ამ დღეს გესაუბრებით ხოლმე ძირითადად სოციალურ საკითხებზე, ასევე ჯანდაცვაზე, დაზღვევაზე და ასე შემდეგ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, ჯერ სტუმარს წარმოგიდგენთ და შემდეგ თემაზე მოგახსენებთ. თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, საქართველოს საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ექსპერტი ბატონი შალვა ოგბაიზია ჩვენთან. მოგესალმებით ბატონ შალვა. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მივესალმებით თქვენი არაჩვეულებრივი ტალღის მსმენელებს, რომელთა უმეტესობა თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ 99% საჭეს უზის ახლა და უსაფრთხო, უსაცობო მშვიდობიან მგზავრობას უსურვებ თითოეულ მათგანს. დიდი მადლობა ბატონ შალვა და ბუნებრივია სტუმრის წარდგინების მიხედვით ძალიან კარგად შეგექმნათ უკვე წარმოდგენაზე თუ რაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, ეს გახლავთ უსაფრთხოება მოძრაობის, ეს გახლავთ ზოგადად ტრანსპორტის პრობლემები და რასაკვირველია საკრებულოს საქმიანობა კონკრეტულად ამ მიმართულებით, რაც ძალიან აქტიურად არის ბატონი შალვა ჩართული, არათუ ჩართული, არამედ ვიტყვით რომ წარმართავს ამ საქმიანობას საკრებულოში, იმიტომ რომ ქალაქში კარგახანია უკვე გვაქვს პრობლემა, როგორც საგზაო უსაფრთხოების, ასე ორგანიზების ტრანსპორტის მოძრაობისა და თვითონ ტრანსპორტიც რა მდგომარეობაშია. საავტომობილო პარკი შეიძლება ითქვას, რომ ნაკლებად გაუძლებს კრიტიკას, ასე რომ აი ამ თემებზე გესაუბრება დღეს ბატონი შალვა, ჩვენ გვაქვს სარედაქციო შეკითხვები მასთან, მაგრამ თქვენს როგორც ყოველთვის დღესაც მოგცემთ საშუალებას ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ დაუკავშირეთ სტუმარს, დაუსვათ შეკითხვები, გნებავთ მოსაზრებების გამოთვათ იმ თემებზე, რაზეც საუბარი იქნება. აი ამისათვის უნდა ისარგებლოთ ტელეფონებით 240 91 92 და 240 92 92. ახლა სტუმარს სიტყვა ბატონ შალვა. მართლა ძალიან ბევრი მიმართულებაა ტრანსპორტის, მოძრაობის უსაფრთხოების, მოძრაობის ორგანიზების თვალსაზრისით. ამჟამად აი თქვენ რაზე ხართ კონცენტრირებული, ან საკრებულოში, ან მერიაში რაზე მუშაობთ, ყველაზე მეტი აქცენტები ამჟამად რაზე კეთდება? პირველ რიგში დავძენ იმას, რომ ყველა ბევრ მწვავე საკითხთან ერთად ერთ-ერთი მწვავე საკითხი ლამის ერთადერთი დღესდღეობით გახლდათ ჩვენი დედაქალაქის და არა მარტო მთლიანად საქართველოს მასშტაბით, არა ახლა კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი დედაქალაქის სატრანსპორტო სისტემებში დაგროვებული პრობლემები, რომელსაც ჰქონდა თავისი სუბიექტური და ობიექტური მიზეზების ერთ დღეში, ერთ წუთში არ წარმოშობილა და არც გადაწყდება ერთ დღეში და ერთ წუთში სამწუხარო. მე არ მინდა რომ თქვა რომ ესეთი სამწუხარო პერსპექტივა თუ გული გულობს, ერთ დღეში არ გადაწყდება თქო, მოდი ასე ვთქვათ, მალე გადაწყდება. თუ სწორი მიმართულებით წახვალ, მაგრამ თუ სწორი მიმართულებით არ მიდიხარ და ადგილს ტკეპნი და უარეს შემთხვევაში უკან მიდიხარ, დამეწმუნეთ მართლაც უკვე სამწუხარო პერსპექტივა. საუბარი არის ჩვენი დედაქალაქის აი ობიექტური მიზეზები, ეს არის მოცემულობა, როგორი დედაქალაქი გვაქვს, ქუჩები, ლანდშაფტი, დიდი გადმოსახედიდან ჩვენი დედაქალაქი არის 5 დიდი ქუჩის ქუჩა, 5 დიდი ქუჩა, ეს იქნება აღმაშენებლის, ეს იქნება რუსთაველის, ეს იქნება იქ ლეხანოზე, იქ ნაძალადევის, თქვათ, ყოფილი ავჭალის გზატკეცილი იმის გაგრძელება, აეროპორტი, სულ 5 დიდ და 2 სანაპირო. აი ეს არის მთელი ჩვენი მოცემულობა და ძალიან მცირე რაოდენობის განივი კომუნიკაციები, ხიდები. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ დიდუბის ხიდის, ანუ ეს იყო 76 წელი, 1976 წელი, მას შემდეგ ჩვენს დედაქალაქში ხიდი არაშენებულა, ნუ მაგ პერიოდს ეკუთვნის ეგ და გლდანის, თქვათ, მდინარე მტკვარზე, დიდი დიღმისა და გლდანის დამაკავშირებელი ხიდი. აი მას შემდეგ თუ არ ჩავთვლით შუშის ხიდს, რომელსაც არ აქვს სატრანსპორტო გზაგამტარის ფუნქცია, არაშენებულა. ამ პერიოდში, სწორედაც ამ პერიოდში გაიზარდა ჩვენი დედაქალაქი, როგორც მოსახლეობის რიცხოვნობის თვალსაზრისით, ასევე ავტოპარკის თვალსაზრისით. ავტოპარკი კი
ჩვენს საქართველოში მთლიანად არის 1 მილიონამდე ვაგრძელებთ ამ მიზეზების რა გვაქვს, აი რასთან გვაქვს საქმე, 1 მილიონზე მეტი ავტომობილია. წავიდა ის დრო, როდესაც ავტომობილი მხოლოდ ფუფუნების საგნად ითვლებოდა. ჩვენთან ფუფუნების საგანიც არის, სარჩოსაბადებელის, ასე ვთქვათ, საშუალებელი საშუალებაც არის. ეს არის ვთქვათ პრაქტიკული საქმიანობისათვის გამოყენებული საშუალებაც არის და არ დავმალოთ ხანდახან სნობური, ასე ვთქვათ, ესეთი ქართული მარიაჟობის საგანიც არის, მომიტევეთ სლენგისათვის, ну, თბილისურად სხვა სახელს ვერ მოუფიქრებ. აი, ისეთ რა ეს ინერცია ხო ნებისმიერ ფიზიკურ სიდიდეს აქვს, ასევე მენტალიტეტსაც ინერცია აქვს. რა მაქვს მხედველობაში? საქართველოს იმ თავითვე იყო შავი ვოლგის ქვეყანა კომუნისტების დროს. შავი ვოლგა ხო, ну ახლა მანქანად არ უქნია ღმერთს, ეს არ იყო, ეს იყო მართლაც რუსული ტანკი, რაღაც ტონა ნახევრიანი, ესე იგი რომელსაც მუხრუჭი არ უჭერდა, არ უხვევდა, საშინელი პარამეტრები ჰქონდა, მაგრამ შავი ვოლგა იყო არა ტრანსპორტი, არამედ ადამიანის სოციალური, ასე ვთქვათ, სტატუსის განსაზღვრელი სატრანსპორტო საშუალება. ну ახლა ღვთისშეწევნით აღარ არის საბჭოთა კავშირი, მაგრამ მენტალიტეტმა გააგრძელა არსებობა, აზროვნება, ანუ დღეს შავი ვოლგები ჩაანაცვლა აი სოციალური სტატუსის განსაზღვრელმა შავმა ჯიპებმა, ჩაანაცვლა ეგრეთ წოდებულმა X5-ებმა, Toyota-ებმა. საერთოდ ესეთი ახალი მანქანები ღმერთმა ამრავლოს, მაგრამ როდესაც ეს ღებულობს თვითმიზანის ფორმას, რომ ადამიანი უკანასკნელ თანხას უზარმაზარ კრედიტს იღებს, რომელსაც მე უჭირს, ბევრი მიზეზის გამო ამ კრედიტის მომსახურება და ყიდულობს ზვირადღირებულ მანქანას, რომ მან ამ ავტომობილით და მეორე დიდი უბედურება, რომ რაღაც ზვირადღირებული ნომრებით მოახდინოს რეალიზება, ეს ცალკე უბედურება გვჭირს მთლიანად. მე არ ვამბობ, რომ ვიღაცა, ეს ჩვენ გვჭირს, ჩვენ ამ საზოგადოების წევრები ვართ. და თან ქართველ კაცს დააკვირდით, რა ხდება ავტომობილი, ხო? რაღაცნაირად გაიგივა სულიერ საგანთ. აი მაგალითად, ქართველი კაცი ამბობს, რომ წყალი აადუღა კი არა, წყალი ამიდუღა. მანქანა კი არ ჩამოიტანა, არამედ ჩამოიყვანა. კი, მანქანა მყავს. ხო, მანქანა ყავს, გესმით ეს სულოსა ხო? ეს მეორე, რა თქმა უნდა. ну ეს ცალკე ხო, გავასულიერეთ. შემდგომ ჩვენ გავიარეთ პერიოდი, როდესაც აი დამოუკიდებლობის პირველი წლებიდან, როდესაც გაიხსნა რამდენადმე საზღვრები და მთელი ევროპის ეს ხლამი და ჩაწოლილი, ასე ვთქვათ, ძველი მანქანებმა იხუვლა და წამოვიდა ჩვენსკენ. ეხლა მეტნაკლებად რაღაცები შეიცვალა. რაღაცები მოწესრიგდა, რაღაც გემონებად ცოტა დაიხვეწა. ეხლა უკვე ადამიანები უკვე ნელ-ნელა უყურებენ ხარჯს, საწვავის ხარჯს, უკვე ნელ-ნელა წავიდა ის დრო, როდესაც ადამიანი უკან მოუხედავად იძენდა რაღაც ესეთ ამერიკულ დიდ მოსიარულე ციხესიმაგრე ავტომობილს, მიშენებული ლოჯი და დაშენებული მანსარდით. რაღაც 6 ლიტრიანი ძრავით, რომელიც 100 კილომეტრზე 25-30 ლიტრ საწვავს წვავდა. ну ესეც ნელა მიდის და როგორც წესია, ესეთი ადამიანები ამ მანქანას რო იძენეს მეორე უცნაურობა ჩვენი საავტომობილო ცხოვრების, ეგრევე დგავს გაზის აპარატურას. შემამადალოცვილო, თუ არ გაქვს ამის შენახვის თავი, ესე ინსტიტუტები მუშაობენ, რომ ეს მანქანა ასეთი ყოფილიყო. არა, უნდა ჩაძვრე, უნდა გადააკეთო მისი კომპიუტერი, უნდა მეოთხე თაობის თუნდაც ბოლოდ არ აქვს მნიშვნელობა. და როგორც წესი ხო მე როგორ არის ისი ეს მანქანა გამოდის რა იცი სქეს შეცვლილი მანქანა გამოდის მე უნდა იყიდო მარჯვენა საჭიანი მანქანა მე უნდა წახვიდე სადღაც არტელში უნდა გადაიტანო მარცხნივ ეს უცხოელებიც გიждდებიან კაცო თუ მაინცა და მაინც მარცხენა საჭიანი მოგწონს მარჯვენა საჭიანი მოკლედ ეს უცნაურობები ჩვენ გვჭირს საავტომობილო უცნაურობები ამას დაუმატე ეს ჩვენზე ხო ვილაპარაკეთ ეხლა ვილაპარაკოთ იმ ადამიანებს ვის ხელშიც არის წესრიგის დამყარება მე მხედველობაში მაქვს ადგილობრივი მმართველობა სამინისტროები და საერთოდ ბედოვლათობა ამ სფეროში გავრცელებული საგზაო მოძრაობის კუთხით. აი მაგალითისათვის სატრანსპორტო სისტემა მარტო ავტომობილი არ არის. ეს არის სისტემა ავტომობილი, გარემო, ადამიანი. ჩვენ ეხლა ვისაუბროთ აი იმ გარემოზე, სადაც ამ ავტომობილით გადავადგილებ. ვისაუბროთ გზებზე, ვისაუბროთ სიტი პარკზე, ვისაუბროთ გარკვეულ შეზღუდვებზე, ვისაუბროთ ურბანულ
საშინელებებზე, როგორც არის მაგალითად სპორტის სასახლის გარშემო არსებული სიტუაცია, ან ძველი აჭარის Holiday Inn-ის ვერაფრით ვერ შევეჩვი მაგის Holiday Inn. ხო და ყოფილი აჭარის სასტუმრო აჭარის წინ მდებარე ტერიტორიის გაყიდვას. ნუ ეს არის ჩვენი ყველა საერთო სირცხვილი. ან თუნდაც ის მშენებლობა, რომელიც ამ წუთში მიმდინარეობს სპორტის სასახლის გვერდზე, უზარმაზარი ქვაბულია ამოთხრილი. ამით საბოლოოდ წერტილი დაესმება იქ აი ავტომობილის გავლის პერსპექტივასაც კი. მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ასეთი ფორმით მიმდინარეობს ჩვენ დედაქალაქში მშენებლობები. სამწუხარო აგრეთვე ისიც, რომ ერთი წელი შემოგვადნა ხელში ერთ წელიწადზე მეტი და ჩვენ არ აქვს ქალაქის თავარი არქიტექტორი და ვერ ვიხსენებთ რა ნაბიჯი გადაიდგა. ანუ არქიტექტურის სამსახურის დანიშნულება იმ ყბადაღებულ და ავადსახსენებულ თქვათ გეგმას, ანუ ჩვენი დედაქალაქის ცხოვრების თავარ ფუძემდებლურ პრინციპს და კონსტიტუციას, როგორც უწოდებენ ხოლმე ხშირად ურბანისტები, სანამ მაგას მივიღებთ, ხო, მან ვერ შეძლო ისეთი რეგულაციის მიღება, რომელსაც ერქმევა ეს შეიძლება და ეს არ შეიძლება. და ჩვენ დედაქალაქში დღეს ყველაფერი შეიძლება. აი მაგალითად თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ, სადაც თავისუფალ ადგილს ნახავთ და როგორც ახლა მშენებლები უწოდებენ, ესეთი მშენებლების სლენგით, ჩაარჭოთ კორპუსი, ჩარჭობილ კორპუსს ეძახიან. ანუ გარშემო არაფერი ინფრასტრუქტურა, არავით არის სკვერი, არავით არის გზა, არავით არის პარკირება. პირდაპირ შეგიძლიათ ჩაარჭოთ იქ 14-18 სართულიანი, ან თუნდაც აგერ ავიღოთ 100-იანი 10 ნომერი ყოფილი ფსიქიატრიული ტერიტორია, სადაც 816 მეტრიანი შენობა შენდება და მის გაყოლებაზე ქვემოთ, სადაც M კვადრატის და ქვემოთ კიდევ რამდენიმე კომპანია აშენებს ამ იპოდრომის მიმდებარე იპოდრომის განადგურების ხარჯზე. იქ დაახლოებით 4-5 ავტომობილზეა საუბარი. ზემოთ 2500 ავტომობილი ამ 100-იანის ქუჩაზე. ჯამში 8000-10000 ავტომობილიანი ნაკადი უნდა გაიწუროს აი ამ საბურთალოს ქუჩის ყელში, რომელიც ადრე იყო 2 რიგიანი, ეხლა არის 1 რიგიანი, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს ავტოსადგომი გაკეთა და ეს რიგი უნდა შემდგომ როგორღაც გაძვრეს ახლა უკვე მას ესე იგი აი ახალ გზაზე, რომელიც ჩადის შემდგომ ვერახევის აი პატარა გზაგამტარი გვირაბით და დამაკავშირებელი გვირაბით ახალ გზაზე შეუძლებელია. ეს არის გამოცხადებული სატრანსპორტო კოლაფსის ქრონიკა. დღეს კიდე შეიძლება შველა. ამიტომ ის არაორდინარული სიტუაცია, რაც თბილისის მერიაში შეიქმნა, თქვათ ახლა პრაქტიკულად რამდენიმე სამსახურის გარდა არც ერთ სამსახურს ახლა და დარგებს და მიმართულებებს ვიცემერები, ანუ შესაბამისი მოადგილეები მოგიხსენება და ჩვენ თანამოქალაქეებმა იციან, რომ არ აყავთ. ეს კიდევ ცალკე სხვა საუბრის თემაა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ყველაფერი ერთად აღებული ურბანული შეცდომები და ეს ურბანული შეცდომები ჯერ წინა ხელისუფლებისგან დახვდა ამ შემადგენლობის მერიას და ამ შემადგენლობის საკრებულოს, მაგრამ ამ შეცდომა არ უნდა დაუმატოს. სამწუხაროდ კვლავ ხდება შეცდომაზე შეცდომის დამატება. თუნდაც ავიღოთ მაგალითად სატრანსპორტო, აქ საუბარი არ არის, რომ აი თუ ფული იქნება, ახალი ავტობუსები იქნება. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რაც არის ყვითელი მიკროავტობუსები. რა უშლის ხელს, რომ გადაიხედოს ხელშეკრულება კონტრაქტორ ფირმასთან, რომ ხალხი ფეხზე აღარ იდგეს და ხალხის ფეხზე დგომა კონდიციონერის არ ჩართვა. ეგ ვერ მოვახერხეთ, რომ კონდიციონერი ჩართულიყო. ეს არის შედეგი იმ კაბალური ხელშეკრულებისა, რაც მძღოლებთან არის გაფორმებული. რა უდგას ამას? რატო ვერ ბედავს ამას ხელისუფლება, რატო ვერ ბედავს, რომ ცოტა მკვეთრი ნაბიჯები გადადგა მე არ ვამბობ, რომ პარკირების სიტი პარკი კი არ არის, სიტი პარკის გაშვება კი არ არის თვითმიზანი. საუბარია იმაზე, რომ სამსახური უნდა იყოს მუნიციპალური და შემოსული თანხა უკლებლივ უნდა ხმარდებოდეს დედაქალაქის საპარკინგე მეურნეობის მოწყობას, მიწისქვეშა და მიწისზედა პარკირების ადგილების მოწყობას, რაზეც ახლა ხელი აქვს დაბანილი სიტი პარკს, ის ამბობს, რომ ეს ვალდებულება მისი ინვესტიცია იყო ოდენ 2 კასრი თეთრი საღებავი და 5 ცალი ფუნჯი. ეს იყო მათი ინვესტიცია და წინა ხელისუფლების მიერ გადაცემული ექსკლუზივი და საშინელი მძიმე პირობები ჩადებული ხელშეკრულებაში. ამიტომ ამას უნდა მეტი გაბედულება, ამას უნდა შეტევა. აგერავართ საკრებულო, თქვას აღმასრულებელი ხელისუფლება მზად ვართ დაუჭიროთ ყველაზე მწვავე გადაწყვეტილებას მხარი. ბატონო, 2 მსმენელი გველოდება, მათი კითხვები მოვისმინოთ ჯერ. ალო გისმენთ?
გამარჯობა ბატონო გოგი. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით, ბატონო შალვა, თქვენ რომ სამართლიანად ვწუხართ იმაზე, რომ ქალაქში ამ საცობების შექმნას plus კიდე ხელს უწყობს ქალაქის მთავარი არქიტექტურის არყოფნა. თქვენ როგორ გგონიათ, ეს რომ ხელისუფლების ნება იყოს და მიზანი, როგორც იტყვიან, დაპირების შესრულებისა, რომელიც პრაქტიკულად არ სრულდება და ივანიშვილის ბიჭის სიმღერის არ იყოს გლების ავტოგოლის სახით აქვს ამ ხელისუფლებას, შეაგაკეთებდნენ, მაგრამ რაც გინდა მთავარი არქიტექტორი, როცა შენ გარიგებული ხარ ამ ველურ ბიზნესმენებთან, ველურ კრიმინალ კაპიტალისტებთან, რომლებიც მოსახლეობას და ემიგრაციას ერთად ყოლიფავენ და ამ ნაყოლიფი ფულით მე აშენებენ უსახურ და საშინელ კორპუსებს, რომლებიც მტაცებლობისკენაც მიწოდებულები და მიმართებულები არიან სასამართლოს მოღვაწეები. როგორ მოხდა რომ მერიაში 4 მილიონი პრემიები დარეგდა? ნახეთ თქვენ თანამშრომლებს, ვის რამდენი ბინა აქვს ნაკეთით. გამოიყვანეთ ის ხალხი, ვინ არიან ამ ბინაში გაფორმებული რეესტრის მეშვეობით და ვნახავთ ჩვენ რომ არცერასოდეს არ იქნება ისეთი მთავარი არქიტექტორი, რომელიც შეეწინააღმდეგება ამ ველურ კაპიტალიზმს. ერთი მესაც ვერ დანიშნავენ ავტორიტეტს, იმიტომ რომ თუ ავტორიტეტი არ ახარ და არაფერი არ გაგაჩნია, ნულით ვერაფერს ვერ გააკეთებ თქვენ გაკეთეთ და იმიტომაც არის რომ ნულები ჩაალაგეს და ამ ნულებზე გააკეთა ივანიშვილის ბიჭმა კლიპი რომ იყვნენ ნულები და ქალაქშიც არაფერი კეთდება, ყველაფერი ნულის დონეზე არის. ნუ თუ ვერ ხვდებით რომ მიზეზი აი ეს არის რომ ავტორიტეტები არავის არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ველურ ბიზნესს აქვს ანთებული მწვანე შოქი და კორუფციას, რაც ხდება ამ ჩენელებასთან დაკავშირებით. გასაგები, მადლობა, მეორეს გველოდება. მეორე მსმენელის გველოდება. გისმენთ, ალო? გამარჯობა. მოგესალმებით. ბატონო გოგი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ ბატონ შალვა ობღაიძეს, როგორც ტრანსპორტის სპეციალისტს და მის სიტყვას ყველა დაიჯერებს და ყველა პატივს. მაგრამ ვერ მოვისმინეთ ჩვენ ეს ახლა ვერ სხვა დროსაც ყოფილა ბატონო შალვა. თუ რა შეიძლება ისეთ დიდ პრობლემას როგორც არის საცობები თბილისში, რომ ხაერი მოწამრულია და რას ყლაპავს ხალხი და რით დაავადდება არავინ იცის, რომ სადუნა გაჩერდნენ ავტომობილები, აი ეს პრობლემები როგორ უნდა მოგვარდეს. მე სიამოვნებით მოგახსენებთ. მადლობა ზარიშვილს. ამ თემაზე ბატონმა შალვამ უკვე აქცენტები გააკეთა, რა გვაქვს რეალობა დაგვანახა და როგორ უნდა მოგვარდეს, რა თქმა უნდა, ამაზეც ჩვენ შევეკითხებით და რომც არ ვკითხოთ, გვეტყვის ბატონო შალვა. პირველი მსმენელის, ასე ვთქვათ, გულის ტკივილი ალბათ უფრო რიტორიკული იყო და მე უფრო კონცენტრირდები აი მეორე მსმენელმა, რაც ასე ვთქვათ, და როგორ უნდა გადავწყვიტოთ. იცით რა არის? ისევე მოდი ჯერ ვთქვათ რა არის საცობი. საცობი ეს არის სლენგი, ეს არის ჟარგონი და პრაქტიკულად საცობი ეს არის საგზაო მოძრაობის ორგანიზაციის რაღაც გარკვეული რიტმის პარამეტრების გაუარესებას ნიშნავს, რაც იწვევს მოძრაობის ნაკადის შეფერხებას სრულ გაჩერებამდე. ეს არის, რომელსაც ჩვენ მერე უწოდეთ ხალხურად დავარქვით საცობი. ისევე როგორც არ არსებობს ერთი კონკრეტული ავადმყოფობა, რომელსაც ერთი კონკრეტული წამალი მოუვლის, ასევე არ არსებობს ერთი საცობი, რომელსაც აქვს უნივერსალური რეცეპტი, რომ აი თუ ეს გაკეთდება იმ დღიდან აღარ იქნება საცობი. ყოველ საცობს აქვს ინდივიდუალური. მე შევეცდები ახლა ჩამოთვალოთ ჩვენს პირველი ნაწილი ეს არის ობიექტური მანქანების რაოდენობა, ვიწრო ქუჩები. მეორე, მე შემიძლია გითხრათ, რისგან ეს არის მთავრობის გასაკეთებელი, ერთი ნაწილი, ანუ სუბიექტური ადამიანზე დამოკიდებული, ეს არის მთავრობის მიერ რაც არის გასაკეთებელი და მეორე რაც არის ჩვენ დონეზე, როგორც რიგითი გნებავთ ქვეითის, გნებავთ მძღოლის დონეზე გასაკეთებელი. ქვეითიც და მძღოლიც ორივე მოძრაობის მონაწილეა, რომელიც სარგებლობს ამ ინფრასტრუქტურით. აი მაგალითისთვის გეტყვით დადიანის ქუჩაზე. როდესაც მართვის მოწმობა, ახალ მართვის მოწმობა აღებული, მე მგონი ერთი სიტყვა, რთულად თქვი. ახალ მართვის მოწმობა აღებული, ახალგაზრდა ქალბატონი ან ვაჟბატონი არ აქვს ნიშნულობა, რომელიც აი სულ ცინცხალი მართვის მოწმობა აქვს. გათავისუფლდა მარჯვენა მხარეს ავტოსადგომზე ადგილი. და იქ ავტომობილს, ახლა ავტომობილები კარგად გამიგებენ, რასაც ვამბობ, ავტომობილს ცხვირით ვერ შეაყენებ. აუცილებლად უნდა გაცდე
დაამუხრუჭო და უკუსვლით ეგრეთ წოდებული პარალელური დაპარკირებით, საშუალებით უნდა ჩადგე ამ ადგილზე. სამწუხაროა, მაგრამ ამ ილეთს ვერ ფლობს ახალ მართვის მოწმობა აღებულთა 80 და რა ვიცი, ალბათ 15%-ზე მეტი. ეს რაში გამოიხატება? ეს მანქანა წვალობს და მის უკან ამ დადიანის ქუჩაზე მთელი რიგი საცობი ლამის ენგელსის, უკაცრავად ენგელსის ქუჩამდე ასული ლამის უკვე არის, რა ვქვა, წარმოშობილი. ან თუნდაც ასეთივე ნებისმიერ ვიწრო ადგილზე, რომელიც ამ პარკირებასთან არის დაკავშირებული. ან წარმოვიდგინოთ, რაღაც წარმოდგენა უნდა, დღეს არის წვიმიანი ამინდი. თბილისში პატარა წამოწინწყლა არის კატასტროფა. საავტომობილო კატასტროფა, რატომ? იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანებს არ აქვთ უნარები, რომ მათ ნასწავლი ქონდეთ წვიმაში და ღამეს სიარული. გადავდოთ გვერდზე ავტომობილის ტექნიკური მდგომარეობა, რომ ისი მინის მწმენდი, ბევრმა არც იცის, რომ ის რეზინი მინის მწმენდი, ხომ? კი გარეგნულად კი მთელია, მაგრამ საკმარისი ერთი თბილისური ზაფხული, აი 50 გრადუსი როა ღია მზის ქვეშ. ეგ და ერთი თბილისური ზამთარი გამოიაროს და ის რეზინი არის უბრალოდ ხის ნაფოტი, რომელიც ვეღარ წმინდავს ამ მინას. და აი 5 ლარიანი მინის გამო ჩვენ გვექნება პრობლემა, იმიტომ რომ მინა აღარ იწმინდება. გარდა ამისა, შიგნიდან შეურთქლილია მინა და ბევრმა არც კი იცის, როგორ გააშროს შიგნიდან შიდა ვენტილაციის. მე მაპატია ძალიან დეტალებში ჩავდივარ, მაგრამ ამ დეტალებისგან რო იტყვიან, ესე იგი, ეშმაკი დეტალებშია, ხომ? აი სწორედ ამ საცობის ხშირ შემთხვევაში არის აი ეს გაუბედაობა მოდის უნარჩვევების არქონით. ანუ უცოდინრობით ადამიანს არ აქვს ცოდნა როგორ იაროს საცობში, როგორ დაძრას ავტომობილი, როგორ გააჩეროს, როგორ ჩართოს როგორ გადაეწყოს რიგიდან რიგში, მას როგორ გაატაროს ქვეითად მოსიარულე, მან უბრალოდ ეს არ იცის. მას მიაჩნია, რომ მარჯვენა რიგიდან მარცხენა რიგში, აი ესე ყოველგვარი მოხვევის, უკან სარკეში გახედვის გარშე შეუძლია პირდაპირ დაახვიოს და მარცხნივ გადავიდეს. ამ პირიქით შეიცვალოს რიგი. ეს ყველაფერს რო თავი გავანებოთ, რომ ეს სახიფათოა, ხომ? ეს ელემენტარულად სამძღოლო ეთიკის თვალსაზრისით არის უკულტურობა, უზრდელობა უბრალოდ. აქ უნდათ თავის სიმაღლეზე იდგეს, რა თქმა უნდა, შესაბამისი სტრუქტურა. მათ არ უნდა შეეშინდეთ იმის, რომ ამ და ეს არის კიდევ სამწუხარო, რომ მათ არ უნდა შეეშინდეთ, რომ ვინმე ჩინოსანი ზის საჭესთან. ეს დრო ჩაბარდა საზოგადოებისგან, მე შემიძლია ჩვენ მსმენელებს უთხრათ, რომ ისე როგორც არასდროს დღეს საზოგადოებაში არის მეტად რადიკალური მოთხოვნა წესრიგის დამყარების. ასე რომ ვისაც ეს ხელეწიფება არ შეეშინდეს და ევალება, რა თქმა უნდა. ევალება არ შეეშინდეს საზოგადოებას. გულწრფელად გეუბნებით, ჩვენ ახლა ახალ საფეხურზე უნდა ვიდეთ, როდესაც უნდა მოხდეს სოლიდარობა, აი ერთგვარი რაღაც ერთმანეთს უნდა გამოუცხადოთ სოლიდარობა იმ თვალსაზრისით, მძღოლებმა, ქვეითებმა, არა, რომ ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. ასე აღარ შეიძლება, როდესაც მაგალითად საბურთალოს ქუჩისა და კუტუზოვის ქუჩის გადაკვეთაზე დგას ორი რიგი და ელოდებიან მწვანეშუქის ანთებას, მარცხენა რიგში შემხვედ რძოლზე შავი ჯიპის მფლობელი ვიღაც, თუნდაც თეთრი მსუბუქი არ აქვს მნიშვნელობა, ხო? ჭყალებში კარგი ბიჭი არ უნდა გადავიდეს და წინ არ უნდა ჩადგეს. ურიგოთ წასვლა უბრალოდ უზრდელობა და აქ საჭირო არის მეტი კანონის სიმკაცე. დამერწმუნეთ, ეს მოთხოვნა საზოგადოებაში არის. მოთხოვნა დისციპლინაზე და მე ვისარგებლებ შემთხვევით და შემიძლია გაგიმხილოთ უკვე ის სამზადისი, რაც მიმდინარეობს. მაგალითად, წინა ამ კვირის დასაწყისში იყო ინგლისური საკონსულტაციო ორგანოს მიერ ჯინ ბრინის საკონსულტაციო ჯგუფის მიერ მომზადებული 2 წელი ამზადებდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად საქართველოს საგზაო მოძრაობის საფრთხეების ეროვნული სტრატეგია 5 წლიანი ძალიან საინტერესო დოკუმენტია თუ რა უნდა მოხდეს და სამოქმედო გეგმა რა უნდა გაკეთდეს. გარდა ამისა მე ვიცი რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ძალიან სერიოზული პაკეტი მზადდება შინაგან საქმეთა სამინისტროში თუ რა უნდა
რა ნაბიჯები, სწრაფი ნაბიჯები უნდა გადაიდგეს ამ საცობებთან ბრძოლის, უდისციპლინო ბრძოლების და ასე შემდეგ სხვა მიმართულებით. ამიტომ მე რაღაც ცოტა ზომიერი, ოდნავი პატარა ოპტიმიზმის იმედი გამიჩნდა და სიამოვნებით თქვენი გადაცემის მეშვეობით, აი სულ რაღაც 1-2 კვირაში ამ სიახლეების შესახებ აუცილებლად გეტყვით, თუმცა აქვე დავძენო ძალიან ბევრი რაღაცა, რომელიც ჩვენ შეუთანხმებელი გვაქვს, მაგალითად, ეკონომიკის სამინისტროს რომელიღაც უწყებამ გამოსა გაზის ბალონების ტექ დათვალ, ნუ ეს არის აბსურდი, მოუმზადებელი დოკუმენტი, რომელსაც აშკარად პირდაპირ ვიტყვი, რომ ამას ფულის ცეხის ეგრეთ და არავითარი კავშირი მას ტექდათვალიერებასთან არ აქვს. მოუმზადებელია ეს საკითხი, ჩვენ აუცილებლად ამას არასამთავრობო ორგანიზაციები აუცილებლად დაუბრუნდებით. კი ბატონო, მოусმინოთ ახლა მსმენელებს და გავშალოთ, მე ძალიან საინტერესო თემებს შეეხეთ, ბატონო შალო. გისმენთ, ალო? გამარჯობა ბატონო გოგი. გაგიმარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, თქვენს მეტად საპატივსაცემო პიროვნებად, მე ძალიან დიდ პატივსაცემს. იცაცხლე, დიდი მადლობა. და ჩვენი საზოგადოებისთვის და საერთოდ ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება გახლავთ. ბატონო შალვა. ბატონო შალვა, რა ხალხს გესაუბრებთ მოძრაობის წესებზე, მე მინდა ძალიან ესეთი დეტალი აღნიშნო. მე ქალაქში მოძრაობ და ხშირად როდესაც აი დაბრკოლება მაქვს ხოლმე, ან სიანელავა მაქან, ჩემი მიმდინარე მაქანა, ან გაჩერდა მე რა თქმა უნდა ჩავთა მოხევის ნიშანი და გვერდი აუქცივა რა, ხო სწორია. ოღონდ უნდა გაატაროთ თანხვედრი მიმართულებით, ვინც თავის რიგში მოძრაობს. დიახ და ამ დროს უკანდა საშინელი სიგნალები, ეს უცადროვის ბრალი ალბათ, როგორც ეს ელემენტარული მოძრაობის საშინელი სიგნალები აწრება ხოლმე და მე ახლა ამ მეცინება ხოლმე ხა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ან თუნდაც ხო გეცნოთ არა მე რასაც ვამბობ, აი ხშირად თქვენ გაგიტარებიათ ქვეითი, ხომ? და ამ დროს უკნიდან გისიგნალებს ვიღაც, ესე გაბული. თუნდაც ეს უფრო მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ბახო. და პირველ რიგში უნდა ვცეთ ახლა დღეს რა თქმა უნდა ევროპისკენ მივიდეთ, მივისწრაფით და პირველ რიგში ადამიანია საპატივსაცემო, მე კიდე მართალია. დიახ, რა თქმა უნდა. დიახ, მეორე. აი მარცხნივ არის ჩამოკიდული შუქნიშანი. მარცხნივ არ მიკიდია შუქნიშანი. მივიდივარ წითელია. ეს წითელი მე არ მეხება, მე უნდა წავიდე, გავიარო. აი მაგალითისათვის მე შეგაშველეთ, აი მაგალითად ნუცუბიძის ქუჩიდან მარჯვნივ რო უნდა ჩამოუხვიოთ რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან. მარცხენა მხარეს კიდია შუქნიშანი და მარჯვენა მხარეს არ კიდია. აი მანდ გეუნებით თქვენ. მაგადგილას. და ზოგიერთ ჩერდება ხოლმე და იქ მოძრაობის შეფერხება. უცოდინრობა. როცა დაკიდული, ის მე არ მეხება, მარჯვნივ როცა დაკიდული, აი ის მეხება მე სწორად. აბსოლუტურად გეთანხმებით. ანუ კარგად დანდება. ნახომის, ანუ კიდე ერთი ჩავდოთ და შემდეგ უპასუხოთ ბატონო შალო, გისმენთ, ალო? ვარ. დიახ, ჩვენდანებით. ბატონო შალვა. დიახ. მოგესალმებით. აი ხშირად რო ხმარობენ, მანქანა მოიყვანა. და თითქოს სულიერია. და ჩამოიყვანა. დიახ. იქიდან ხარ მომდინარეობს ხარურები რო ხავდა წინა. შეიძლება რატომაც თქვენიც რო ყავდა. ძალიან საინტერესო თემას შეეხეთ თქვენ, იმიტომ რომ ქართულ ტერმინოლოგიაში, მე მხედველობ ტექნიკურ ტერმინოლოგიაში ტერმინოლოგიის ერთი 60-70% მოდის ქართული ურმიდან და ქართული წისქვილიდან. აი, დამერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი სიტყვებია, შესატყვისებია. მე აღარ მინდა ამაზე მეტი გავცელდე, ახლა შკორენს რა ქვია ქართულად და რა ქვიან შპონკას და პაჩემნიკს და ასე შემდეგ. ყველას ქართული შესატყვისი აქვს, ან იგივე სალნიკს ქართულად ჩობალი ქვია და არა ჩობალი ქვია, რომელიც არის ესე ღორის ტყავისგან გამოჭრილი ურემის თვალს ღერძზე უკეთებდნენ, სადაც საპოხს ღორის კონს უსვამდნენ, რომ არ ეჭრიალა და მე ეს როც ხელდებოდა და ეს საპოხი მასალა გარეთ რო არ გამოსულიყო, ამ ღორის ტყავისგან გამოჭრილ ჩობალს ხო უკეთებდნენ, რომელსაც მე სალნიკ, ნუ ახლა რა არის, ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ ქართულად ვისაუბროთ, მაგრამ არის ბევრი ქართული ტერმინოლოგია, ისეთი რომ ისე უკაცრავად, ისეთი ტერმინოლოგია, რომელსაც უბრალოდ არ უნდა ებრძოლო, იმიტომ რომ ქართული ენა არის ცოცხალი ენა და ცოცხალი ენა ყოველთვის უღებს კარს რაღაც უცხო სიტყვებს და ნუ ახლა მაგალითისთვის გეტყვით რა, ახლა აი მაგალითად არავითარ ნუ ვებრძოლოთ ახლა სიტყვა გარაჟი არის გარაჟი და გავანებო თავი რა, გარაჟია, იმიტომ რომ ფარეხი არ არის გარაჟი, ნუ ახლა როგორ შეიძლება რომ გარაჟი იყოს ფარეხი, ხო? ან საჯინიბო, ხო? გარაჟი არის, მოდი ამას გავანებოთ, მაგრამ არის სიტყვები, რომელსაც არ უნდა შევეშვა და უნდა ვიბრძოლოთ რაღაც დავამკვიდროთ ქართული შესატყვისი, ხლა აკუმულატორი, ხო? ნუ რა ვქნათ ახლა სულხან საბას თუ დავესესხებით, ხო? აკუმულატორი, აკუმულაცია, ეს არის დაგროვება, ხო? და დამაგროვებელია აკუმულატორი და აკუმულატორი სულხან საბას განმარტებით, ანუ დამაგროვებელი არის მაუნჯებელი, ანუ საუნჯე სიტყვა საიდანაც მოდის, ანუ უნჯება ქვია დაგროვებას რაღაცის. ახლა რა ვქნათ ახლა
დამონჯებელი უწოდოთ აკუმულატორს, არის უხერხულობები და ამისთვის არსებობენ ენათმეცნიერები, სადაც ჩვენ ყოველდღიური კონტაქტი გვაქვს და დამერწმუნეთ, რომ 21 საუკუნეა, ამასთან კომპიუტერის ეპოქაა და კომპიუტერის ტერმინოლოგიამ ხო საერთოდ სულ ამოატრიალა მთელი ტერმინოლოგია, ცალკე მიმართულებაა. და თავისი სლენგი აქვს მაგას უკვე, ну, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ჩვენი დედა ქართული უნდა ენა დავიცვათ, რისი მომხრეც გახლავარ და ვცდილობ ქართულად ვისაუბრო. კარგი, ბატონო, დაუბრუნდით, ეს ძალიან საინტერესო ლირული გადახვევა იყო ნამდვილად და საჭიროც, მაგრამ სამწუხაროდ ყველა თემას ვერ გავწვდები დღეს და ისევ აი მოძრაობას და უსაფრთხოებას მით უმეტეს მსმენელების შეხმიანებაც ძირითადად ამასთან იყო დაკავშირებული. დიახ, ესე იგი, აი რა უნდა და სხვათა შორის აი ერთ წინა მსმენელმა რომელმაც დარეკა ხო გარდა საცობების ხო მეტად ტკივნეული თემა მარტო გარეგნული ნიშნით ჩვენ უყურებთ საცობებს დაავადებათა ზრდა ესე იგი ამდენი ბავშვი რესპირატორული აი ეს სასუნთქი გზების ღმერთმა ყველა დაიფაროს ამდენი სისხლის გათეთრებით ამდენი ანემიით ამდენი და ბევრმა ისიც არ იცის რომ ბავშვი ხო ნუ მხედველობაში მყავს მცირეწლოვანი ბავშვი, რომელსაც ჯერ კიდევ საბავშვო ეტლით გადაადგილება ჭირდება, სეირნობა ჭირდება, ხო? არ შეიძლება მისი საცობის პერიოდში დაბლა ჩამოყვანა, იმიტომ რომ 50 სანტიმეტრზე ზედაპირიდან ყველაზე მძიმე მომწამლელი ნივთიერებები მად გროვდება. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ნორმალური სიმაღლის ადამიანები როგორც სიმაღლე 1.50-ზე მეტია, ხო? მეტნაკლებად ბავშვებთან შედარებით დაცულებ, მაგრამ ბავშვები სუნთქავენ ამას. ამიტომ ბევრმა არც კი იცის, ბევრმა არ იცის, რომ ხშირად აი დააკვირდით რა ხდება, გაცხელდება უცბად ტექდათვალიერების თემა, აუ სოციალურად აუცველმა რა ქნას მე ვერ წარმომიდგენია, ჯიპი ყავს $15,000 და სოციალურად დაუცვას. მე ვერ უწოდებ ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად, ჩემი თანამოქალაქის მიმართ, მაგრამ ტექდათვალიერებაზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ. უნდა ვილაპარაკოთ იმ დაავადებების რიცხვის ზრდაზე, რომელიც განსაკუთრებით ყველაზე მოწყვლად, ყველაზე დაუცველ ჯგუფს, ჩვენს ბავშვებს ეხება 0-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვებს და მათი დაავადებები და მათი ჯვარიაქაურობა, სიკვდილიანობა, ასეთი თან როგორც აი მიზნობრივად, აი ამ გამონაბოლქში არსებული აი ამ თაიგულის ბჭყალებში, ტოქსიკური ნივთიერებების თაიგულისგან და ამ ყველაფერს თავი ჩვენი მეუღლეები, დები, ქალბატონები, რომლებიც ყოველ წელს 7,500, 8,000 ახალი მიმართვაა ონკოლოგიურ საავადმყოფოში. ეს არ არის აღრიცხვაზე მყოფი ადამიანების რაღაც წრე. ეს არის ყოველ წელს 7-8,000, 10,000 ადამიანის მიმართვა ამა თუ იმ და ეს ონკოლოგიური დაავადება, ეს კიბო საიდან ვარდება? ეს პირდაპირ, კორელად პირდაპირ დაკავშირებული არის გამონაბოლქვთან. რა თქმა უნდა, ზოგადად მოუწესრიგებელი ეკოლოგიურს, მაგრამ აქ ჩვენს დედაქალაქში 85%-ზე, 90%-ზე მეტი დედაქალაქის საჰაერო აუზი ბინძურდება სატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვისაგან. აი ამაზე უნდა ვისაუბროთ და შედეგი უნდა იყოს არა ლამაზი ლაპარაკი, არა ასფალტის სისქე, არა შუქნიშნის ლამაზი ფერი და ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შუქნიშა, არამედ ეს პროცესი საგზაო მოძრაობის უსაფრთხოება უნდა გაიზომოს საგზაო სპორტო შეთხოვის ავარიების რაოდენობის შემცირებით. დაღუპული ადამიანების მე არ მინდა თქვა რომ შემცირებით. ეს ნიშნავს რომ უნდა დაუშვათ რომ ვიღაცა არას. ჩვენო ვესწრაფოთ რომ არავინ აღარ დაიღუპოს ავარიაში. იზომება დასახიშრებულთა რაოდენობით, იზომება დაავადებულთა რაოდენობით. აი ამაზე უნდა ვისაუბროთ და ამ დროს მე ყველა ხელისუფლებას ყველას მოუწოდებ არა უკანკალდეს ხელი გადაწყვეტილების მიღების დროს, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენი ოჯახის წევრების, ჩვენი საზოგადოების, ჩვენ ბავშვების მომავალი თაობის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ამიტომ აქ ისევე როგორც გახსოვთ ხვედები რომ შემოვიღეთ, თქვენი როლი ბატონო გიორგი, ანუ მედიის როლი განუზომლად დიდი იყო. გახსოვთ იყო წინაღობა, ქართველი კაცი ვერ იტანს ჩარჩოს, ისე მშვენივრად იტანს ქართველი კაცი ჩარჩოს. სტატისტიკა სამედიცინო დაწესებულებებიდან რა თქმა უნდა საყბასახის ტრამვები შემცირდა. რა თქმა უნდა. აი რაც თქვენ ბრძანეთ ბატონო შალვა და პირდაპირ დააკავშირეთ ან ჯანმრთელობის სიკვდილიანობის შემცირება სახეზეა, მაგრამ ეს არ არის გაიზარდა მთლიანად რაოდენობა, მაგრამ ციფრს გეტყვით. ჩვენ ხო ვამბობთ ევროპისკენ მივდივართ. 100,000 მოსახლეზე. გერმანიაში, შვედეთში, ესეთ საიტკენაც მივდივართ, ხომ?
იღუპება 2-3 ადამიანი 100,000 ადამიანში ავარიისგან. საქართველოში რამდენი იღუპება? 17-18 ადამიანი. 10-ჯერ მეტი იღუპება თითქმის. აი ეს არის სტატისტიკა. ამიტომ ჩვენ უნდა ვესწრაფოთ, რომ ადამიანი არ დაიღუპოს და დაავადებათა რაოდენობა ეს უნდა იყოს საბრძოლო ამოცანა და არა ტექდათვალიერებას ის საბუთი ექნება მიკრული თუ არ ექნება. ჩვენ უნდა მოვიდომოთ ყველამ ერთად იმიტომ რომ არ შეიძლება მანქანა სამსიკეთესთან ერთად თანსდევს აი ეს რომ ის ბუნების მტრად არის და მე არა მაქვს ხედელობაში სუფთა ელექტრომობილები, რომელიც ახლა ტენდენცია ნაკლებად მომწავლელი არის კიდევ უფრო ჰიბრიდული ავტომობილები, რომელიც უფრო და უფრო პოპულარული ხდება და დამერწმუნეთ რომ უახლოეს პერიოდში აი ჩვენ ერთად საზოგადოება, თქვენმა მონამორჩილმა, თქვენ ბატონო გიორგი, მედიის ბევრმა წარმომადგენელმა დამერწმუნეთ რომ ჩვენ უკვე შევძელით ამ თემის ისეთ საფეხურზე აყვან რომ გადაწყვეტილებები უნდა ლაპარაკი ნაკლები, მეტი გადაწყვეტილება, მეტი სწრაფი გადაწყვეტილება თუნდაც ტკივნეული იყოს, მაგრამ როგორც ოპერაციას უკეთებენ, დოსტაქრები ავად მყავს, ერთხელ ეთკინება და მერე მუდმივად ჯანმრთელი იქნება რა. უნდა მიიღებული იქნას გადაწყვეტილება. მშენებლობების კუთხით, ურბანული სატრანსპორტო სისტემების კუთხით, ახალი მარშრუტების გადაანგარიშვა, არ შეიძლება ყვითელი ავტობუსი, ყვითელი მიკროავტობუსი და მეტრო ერთმანეთის კონკურენტი იყოს, ეს აბსურდია. ერთმანეთის შემავსებლები უნდა იყვნენ. ეს არის გასაკეთებელი სწორი ორგანიზება. ტაქსები, თბილისის ტაქსი, ეს არის საერთოდ მერიის მომსახურების, სამართლებრივი მომსახურების ზონიდან გასული ფენომენი. აქ ენის მოჩლექით საუბარი, რომ რა ქანას იცი ტაქსის ზღოლი იხდის ის ვისაც რაცია უყენია, კვირაში იხდის საკმაოდ სოლიდურ თანხას 15 ოცლარს და ის მას კითხვის ნიშანი არ უჩნდება, რომ სოციალურად დაუცველია. არაფერი არ მოხდება თუ კი გარკვეულ წესრიგში და ჩარჩოებში მოექცევა და აქ უნდა შეიმუშაოს სწორედაც თბილისის მერის დანიშნულება, როგორი უნდა იყოს თბილისის ტაქსი და ვინ უნდა იყოს ტაქსის ზღოლი. ეს მოთხოვნა საზოგადოებაში არის, უბრალოდ ასეთ ცხოვრება აღარ შეიძლება, როდესაც ტაქსი იძახებ და მან არ იცის ქუჩა საც აგიყვანოს. მის მანქანაში დგას უკაცრავად გაზისუნი და კიდევ სხვა სურნელები, ბჭყალები. როდესაც მის მანქანას თვალი ძრება სიარულის დროს და ხანძარი უჩნდება ძრავის ნაკვეთურში, ეს უნდა დამთავრდეს. გველოდება ორი მსმენელი კიდევ ბატონო შალო და ოღონდ მე ბოდიში უნდა მოუხადო ჩვენ მსმენელებს ეს ბოლო ორი ზარი იქნება ვინედან დრო გვეწურება და ბატონ შალოს კიდევ ბევრი საერთოდ დაგვიყვარს ბოლო მანამ შემდეგ ამ გადაცემაში ბოლო ორი ზარი გისმენთ ალო გისმენთ მოგესალმებით ბატონო გოგი და ეთერში ხართ გისმენთ ალო ალო დიახ გისმენთ მე მისმენთ დიახ ორი მსმენელია და იმიტომ მეორე თქვენ გელოდებათ ბრძანეთ მოგესალმებით ბატონებო და დიდი მადლობა უღმესი მადლობა ბატონო გოგი ასეთი ნამდვილად აი ნამდვილი გულანთებული ქართველის მოწვევისათვის ბატონო შალვა მე ადრეც შეგეხმიანეთ თქვენ მაგრამ თქვენ კი ბრძანეთ ხელახლა დაწერეთო განცხადება ჩემს სახელზეო და იცით ბატონი ნეფარიძე შეგვპირდა რომ 5 ნომერს დაგინიშნავთო ავტობუსო მაგრამ დარჩა ხმაღა რადისი კიდევ ერთი აი ჩვენ დასახლებას რატომღაც არ ვიცი ეს შეახსენეთ სხვა მსმენელებსაც რომელ დასახლებას ასტორიიდან იმამდე 31 გულიას ქუჩა რომ თავდება ხიძე რო გადადიხართ მარჯვენა მხარეს ასტორი დიახ და იქიდან 31-მდე დიახ ისეთი უპატრონობა ესე იგი ადრე ვიდეო თვალი მაინც იყო და ეხლა შუქნიშანზე იმისთან აწყვეტილი მოხრიან ეს მძღოლები აი არ გათიშოთ აი ბატონ გოგი რასაც გეუბნები საზოგადოებაში მომწიფდა უკვე მოთხოვნა აი რადიკალური მოთხოვნა რომ წესრიგი დაგვიმყარეთ ნუ უკვე ასე გაგრძელება ნამდვილად აღარ შეიძლება და იცით რა ის წინა ხელისუფლებისგან ეს მემკვიდრეობით გაგრძელებული ეს შიში რომ ესე იგი სიმკაცრე იწევს თქვა ამომრჩევლის დაკარგვას ეს მდგენელი აუცილებლად უნდა მოეხსნას დამერწმუნეთ მე ქალბატონო თქვენ გისმენთ ყურადღებით და მიმართავ ჩემს უფროს კოლეგებს და კოლეგებია თუ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს მეტი გაბედულება საზოგადოება თქვენს გვერდით არის იმიტომ რომ ამ სეგმენტში წესრიგის დამყარება ეს ნიშნავს სიკვდილიანობის შემცირებას ეს ნიშნავს ჯანმრთელად ბავშვების გაზრდას ეს ნიშნავს ეკონომიკურ ჭრილში რომ გადავიტანოთ თლიანი შიდა პროდუქტის 2% მიაქვს ავარიებში დაღუპული ადამიანების ამ გამოწვეული ზარალის მანქანის დაზიანების მატერიალური ზარალის და ეკონომიკურად აქტიური ადამიანის შრომის უნარიანობის დაკარგვით. ამიტომ ძალიან კარგი სწორად სვავთ აქცენტს ქალბატონო. კი ქალბატონო გნებავთ კიდევ რა მოგითხრათ? 31 წელი გახსნდა, ესე იგი ბოგდან ხმელის ლიბერტი ბანკია.
იქიდან რომ მობრძანდებით ადრე იყო ბოძი დააჭერდი ხელს და მუშაობდა შუქნიდან. ეხლა ის ბოძი მთლიანად ამომძვრალია. თუ ვინმე მოგხედავს ძალიან მას დიდი ესე იგი, კალტონო, სანამ დაგიდეთ, ესე იგი, თხოვნა მექნება რა, ერთი თქვენი ოჯახის წევრს, ვინც სარგებლობს Facebook-ით, ფოტო გადააღებინეთ ამ წაქცეული ბოძის ადგილის, მე გამომიგზავნეთ, მე გაძლევთ პირობას აი იმავე დღეს ეს გადამისამართდება შესაბამის სამსახურში, კერძოდ თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში და შემდეგ შეხვედრაზე დარეკეთ თქვენ და ნახეთ როგორ იქნება ეს გამოსწორებული. გაძლევთ პირობას. მადლობა. ბოლოს არ მივიღოთ, ალო გისმენთ? გამარჯობოთ. გაგიმარჯოთ. ბატონო შალვა, მე რაიონის დიახ. მეფის თბილისის პრობლემები, რა თქმა უნდა, ბატონი შალვას ავტორიტეტი ყველაფერი, მაგრამ აი რა ხდება ტრასაზე ბათუმი თბილისი. ხო, საშინელება. მე ვდგევარ საბავშვო ბაღის წინ, რომელიც ახლოს არის ტრასასთან. აქ დგანან დიდი მანქანები და რა უბედურებაა ეს, რომ ისინი არ რთავენ ძრავას. რაშია საქმე? სად არის პატრული? რა ნაგავში ვართ? რატო ხდება ეს? მოგახსენეთ. ძალიან კარგი რომ აი სწორ აქცენტს ასვათ. ჩვენ ახლა მთელი დრო დაუთმეთ დედაქალაქზე. მაგრამ დროა რომ ამოვიჩინოთ და ჩვენს მოსახლეობასაც აქა მოვთხოვოთ აი ეს უბრალოდ რაღაც საშინელებას. გმადლობთ ზარისთვის, გმადლობთ. აი ძალიან სწორი, აი ეს არის გაგრძელება, აი წაღა ქალბატონმა რო დარეკა, რომელსაც მართლაც აი მოთხოვნა არის, მე არ მიყვარს ეს სიტყვა მკაცრი ხელი და რაღაც თვითმიზანი არ არის. ეს საერთოდ გამკაცრება რო შველოდეს, მაშინ აღარ ყოლობა მოხდება, აღარ მაგრამ პრევენცია აუცილებელია და მაგალითისთვის ხომ რატომღაც ჩვენ უკვე ძალიან ენის მოჩლეკით ვესაუბრებით იმ სამარშრუტე მიკროავტობუსების ზღოლებს, რომლებიც კი არ დადიან, არამედ მათი სიარული არის პირდაპირი დანაშაული. ჩემი ნება რო იყოს საერთოდ ზოგიერთს, აი როგორც გერმანიაში არის მეტად დრაკონული მეთოდი. ესეთ მძღოლებს, რომლებიც რამდენჯერმე დაარღვევენ სიმთვრალეზე, სიჩქარის გადაჭარბებაზე, ჯარიმებზე კი არ არის საუბარი. ისეთ დრაკონულ სასჯელზეა საუბარი, როგორიც არის მართვის უფლების სამუდამო აკრძალვა, 3 დღემდეო აკრძალვა. ეს არის აი კიდევ ვიმეორებ, ადამიანი აი სამუდამო პატივი წარმოიდგინეთ, ცოცხალ სახსალამად ადამიანს საჭესთან მიკარება აუკრძალო. აი ესეთ დონეზე მიიყვანეს უკვე საზოგადოება, რომ ხალხი ზოგიერთ მძღოლზე ამბობს, რომ საჭესთან დასაჯდომი არ არის. კიდევ ამას წინა დამიკავშირდა, აი სანამ შემოვიდოდი, ქალბატონი, რომელმაც მითხრა, რომ ტაქსის მძღოლი, რომელიც ცუდად გახდა საჭესთან და აღმოჩნდა, რომ ინსულტი ქონია 3ჯერ გადატანილი. ინსულტ გადატანილი ადამიანის საჭესთან ჯდომა და ტაქსზე ჯდომა. მესმის, რომ მას სარჩოსაბადებელი, ესე იგი, როგორი გაჭირვება უნდა ქონდეს, რომ 3ჯერ ინსულტ გადატანილი ადამიანი საჭესთან იჯდეს. მაგრამ გაცილებით დიდი უბედურება, თუ ასეთი ადამიანის მიერ გადაყვანილი მგზავრები საფრთხის ქვეშ იქნებიან და აღარ მინდა ამაზე ცუდი გაგრძელება წარმოვიდგინო. ამიტომ სერიოზული წესრიგია და რახან ახლა ესეთი ზომიერი, ოდნავი, პატარა პოზიტივი, რაღაც ოპტიმიზმის იმედი გამიჩნდა, ხომ? მოდი ვნახოთ ახლა ჩვენ გვაქვს ეს არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრა ამ სფეროში მომუშავე, რომლებიც აი რაც ახლა ჩვენმა თანამოქალაქეებმა გამოთქვეს, ჩვენ ამის გამხმოვანებლები და მიმტანნი ვართ და უფრო მწვავეთ და კვალიფიციურად მიმტანი ვართ, ვისაც ეს ეხება, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობა და მე მინდა გითხრათ, რომ ამ წუთში შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური, აი ესეთი შემხვედრი დამოკიდებულება და ჩვენ ალბათ ძალიან მალე საზოგადოება შემწრე გახდება იმ სამოქმედო გეგმის, იმ ხშირ შემთხვევაში ტკივნეული, რადიკალური, მაგრამ იმ ნაბიჯების, რომელიც უნდა გადაიდგას, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენს დედაქალაქში დამყარდეს წესრიგი. ბატონ შალვა, დაახლოებით 2 წუთი გვრჩება, იქნებ მოვახერხო და რამდენიმე სიტყვა უთხრა ჩვენს მსმენელებს. პრობლემად გვექცა ეს თბილისში მაინც განსაკუთრებულად მარჯვენა საჭიანი მანქანები. რა შეიძლება? აი მარჯვენა საჭიანი ავტომობილები, ბატონ გოგო, თქვენ გახსოვთ ის პერიოდი. ბევრი გვისმენს ახლა ალბათ ასეთ ავტომობილში და შეიძლება რაღაც არაპოპულარულად ჩათვალონ ეს პირადად მე თქვენი მონამორჩილი და ზოგადად საქართველოს ავტომობილო ფედერაცია ჩაუდგა სათავეში საპროტესტო აქციას, როდესაც ხელაღებით მაშინდელმა ხელისუფლებამ მოინდომა აეკრძალა მარჯვენა საჭიანი ავტომობილების იმპორტი.
მაგრამ იმ მაკრძალოს ქონა ძალიან ცუდი ასე ვთქვათ საფუძველი და ჩვენ შევძელით მაშინ რომ გაგვეტანა ეს ყველა მაგრამ ეხლა ხომ მე უკვე აღარ ვარ დარწმუნებული რომ რამდენად სწორად მივდივართ მარჯვენა საჭიანი ავტომობილების რაოდენობა თანდათან საქართველოში იმპორტირებულ ავტომობილებში უკვე ყოველი მესამე არის მარჯვენა საჭიანი ეს არის კატასტროფა და ჩვენი ქუჩები იცით რომ საგზაო მოძრაობის საფრთხის კანონისმე ჩვენი ქვეყანა არის მარჯვენა მხრივი მოძრაობა ანუ საათისის საწინა ანუ მარცხენა საჭიანებისთვის განკუთვნილი მოძრაობა და აი სწორედ ამ შეკითხვისათვის მე სარგებლობ შემთხვევით და ყველას თქო დავდე აი ესეთი შეკითხვა რა ვუყოთ მარჯვენა საჭიანებს და 4 შესაძლო პასუხი დავწერე. აი ყურადღებით ერთ ყურადღებას წარვიტაცე. პირველი დარჩეს და გაგრძელდეს მარჯვენა საჭიანების შემოყვანა. B. როგორც არის. B. შემოყვანა გაგრძელდეს, ოღონდ აეკრძალოს ტაქსაობა, უნდა მოაწესრიგოს ფარები, რომ შემხედრი არ დააბრმავოს და აეკრძალოს საჭის გადატანა. G. ანუ მესამე ვარიანტი. გაგრძელდეს იმპორტი, ოღონდ არ მოხდეს რეგისტრაცია, იმიტომ რომ იქ ძრავი ჭირდება, კოლოფი ჭირდება. შეიძლება სხვა მიზნად ჩამოყავს და სასაშრელად ჩამოყავს, კი ბატონო. და მეოთხე, აიკრძალოს შემოყვანა. აი 4-ვე შესაძლო ვარიანტი. მე სიამოვნებით მოვისმენ თითეული ჩვენი მსმენელის, ის ვინც Facebook-ში ასე ვთქვათ ამ თემაზე, ზოგადად ეს თემა აწუხებს, სიამოვნებით აი იმპროვიზირებულ სოციალურ გამოკითხვაში ვიწვევ და მხოლოდ თქვენთან გამოკითხვის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც მე გავახმოვანებ სამთავრობო სტრუქტურებთან. დიდი მადლობა ბატონო შალვა, მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მართლაც იმ ემოციური და რაც ასე მოწონთ ჩვენს მსმენელებს, რომ ასე გულიანად ხარ ჩართული მართლა ამ საკითხებში და შევახსენო ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, საქართველოს საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ექსპერტი ბატონი შალვა ოგბაიძე სტუმრობდა ღია სტუდიას. ბატონ შალვასთან ერთად მინდა მადლობა უთხრა ჩვენს მსმენელებს, რომლებიც დაგვიკავშირდნენ, მართლა ძალიან საინტერესო მოსაზრებებიც გაგვიზიარეს, კითხვებიც დასვეს და ასევე ბატონ შალვა მადლობა უთხრათ მათ, ვინც ვერ დაგვირეკა და გვისმინა. დიდი მადლობა ყველა ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო. გადაცემაზე მუშაობით ლია ციკლაური, ნათია აროლაძე, ლელა ვაშაკიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩოკოშვილი. ბედნიერ შაბათ-კვირას გისურვებთ. ორ შაბათს ღია სტუდია. უსაფრთხო და უსაცობო მგზავრობას. ორ შაბათს კვლავ გაიღება თქვენთვის ღია სტუდია. მაშინ Студия.